შეადგინეთ პრემიერ ლიგის ყველა დროის საუკეთესო თერთმეტეული ისე, რომ გამოიყენოთ მხოლოდ ერთი ფეხბურთელი თითო კლუბი. მეკარის პოზიციაზე მოდი იყოს ედვინ ვან დერ სარ, ოღონდ მანჩესტერ იუნაიტედში შემოვინახავთ და იყოს ფულემიდან. მარჯვენა მცველის პოზიციაზე ტოტენჰემიდან კაილ ვოკერს ავირჩევ. მარცხენა მცველზე გადავიდეთ, ძლიერი გუნდების შემონახვა გვჭირდება, ამიტომ იყოს ენდრიუ რობერტსონი, ოღონდ არა ლივერპულიდან, არამედ ჰალ სიტიდან. ცენტრალურ მცველებზე გადავიდეთ, ჩელსიდან ავირჩევ ჯონ ტერის. ჯონ ტერისთვის მე ვფიქრობ, კარგი მეწყვილე იქნებოდა, ბევრი კარგი მეწყვილე იქნებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიტყვი რიო ფერდინანდს, ოღონდ ლიდსიდან. ცენტრალური ნახევარმცველებით დავიწყოთ, მანჩესტერ სიტიდან კევინ ე ბრუინს ავირჩევ. ნახევარდაცვაში აუცილებლად გვჭირდება ლესტერიდან ენგოლო კანტე. კიდევ ერთი ცენტრალური ნახევარმცველი დავამატოთ, ფრენკ ლამპარდი ვესტ ჰემიდან. ამ თერთმეტეულში აუცილებლად უნდა იყოს ერთადერთი და განუმეორებელი კრიშტიანუ რონალდუ მანჩესტერ იუნაიტედიდან. მარჯვენა ვინგერის პოზიციაზე თანამედროვე ეზრის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფეხბურთელი მოჰამედ სალაჰი იყოს. ეს თერთმეტეული დავაგვირგვინოთ, ლონდონის არსენალი არ შეგვიყვანია, ამიტომ ავიყვანოთ რა თქმა უნდა ტიერი ანრი. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი თერთმეტეული გამოგვივიდა. თქვენ რა შესვიდით დაგვიწერეთ კომენტარებში.